სასწაულებს აკეთებენ ისეთი გონებრივი და ფიზიკური შესაძლებლობების გამოვლინა შეუძლიათ ქართულ მეცხვარე ძაღლს. ფაქტიურად დაკარგულია ეგ პოპულაცია და ნუ აი ერთეულებს პოულობთ. იმდენი იწვალა, იმდენი, სანამ ყურადღება არ მიიქცია და არ მიიყვანა და არ გადაარჩინა რა. ძალიან დიდი გონი უნდა ამას, ეს ადამიანებიც კი ვერ ახერხებენ ზოგჯერ ესეთ რაღაცას, რომ ადამიანმა ადამიანს გაუკეთოს და ინტელექტუალნი იყო ფაქტიურად ეს ძაღლები იმ კუთხით, რომ რა როგორ შეესრულებინა თვითონ ჩემზე უკეთესად იცოდნენ. მოერევა მგელს? კი, მოერევა. ნუ ეხლა ეს ზომიდან, იცით რა არის, მგელს ვერ მოკლავს, მგელი გაექცევა ერთი ერთზე, რომ სადმე შეხვდნენ ერთმანეთს. ეს ქართული ჯიში ეშრება ხშირად კავკასიურ ნაგაზში. შეიძლება თამამად ითქვას, რომ მსოფლიოში საუკეთესო ჯიშია ზუსტად მეცხვარეობისთვის. ძაღლი ადამიანის ყველაზე ერთგული და ყველაზე ისეთი საყვარელი ცხოველია და ეს როგორ უნდა გაყიდო. თუშეთიდან გესალმებით ძალიან მაგარ ხალხთან ერთად. ჯერ გაგაცნობთ ერთი საქმის ირგვლივ გაერთიანებული ოთხი ძალიან საინტერესო ადამიანი, ზვიადი, ზაზა, გიორგი და ჩვენი მასპინძელი ბატონი დავითი. მოკლედ, შეიძლება ცოტა გაუკვირდეს ჩვენ მაყურებელს, მაგრამ გზადაგზა აგიხსნით, როგორ მოვედით ამ თემამდე. ეს ადამიანები ემსახურებიან ქართული მეცხვარე ჯიშის ძაღლის პოპულარიზაციას. და მოკლედ გაგვეცამით ვინ ხართ, საიდან შეიკრიბეთ, როგორ მოხვდით ერთად და რამ მიგიყვანათ აი ამ ძალიან საინტერესო იდეამდე, რომ ეს უნიკალური ქართული ჯიშის პოპულარიზაცია დაგეწყოთ და თან მაღალმთიან რეგიონებში პირველ რიგში. მოგესალმებით. ძაღლისადმი სიყვარული ყველას სათითაოდ გაგვაჩნია და ეს ბავშვობიდან მოდის ეს ყველაფერი. გვყავდა ჩვენი ძაღლები, სხვადასხვანაირი ძაღლები გვყავდა და რაღაც პერიოდში შევატყვეთ, რომ ამ ძველი ფოტომასალებიდან იგი ყველა თავის მხრივ რაღაცას აკვირდებოდა და ფიქრობდა, რომ ის ძველი ძაღლები, რომელიც ჩვენ მამაპაპამ მრავალი საუკუნოვანი შრომის შედეგად შექმნა, რაღაც სახეცვლილებით მოვიდა ჩვენამდე და რაღაცა ისე ვერ იყო კარგად, რო იტყვიან და ამას ჩვენ დამოუკიდებლად ჩვენ თვითონ ვფიქრობდით ჩვენთვის რა და მერე ისე მოხდა, რომ ამ ძაღლის სიყვარულის გამო საუბრობდით ინტერნეტში, ერთმანეთში, ზოგი ვიცნობდით პირადად, ზოგი არ ვიცნობდით და მოხდა ისე, რომ დავინახეთ, რომ ეს საკითხი მარტო შენ არ გაწუხებს, ვიღაცებიც ფიქრობენ მაგაზე და თანამოაზრეებიც გყავთ ესე. კი და ჩვენი თანამოაზრეები არიან, ჩვენი მეგობრები არიან, ისინიც ჩვენთან ერთად არიან. დავით ყალიჩავა, ბოსტოღანაშვილი მირიანი, გელა ბექაური და საუბრებში ნელ-ნელა ერთმანეთის შევავსეთ, რაღაც ინფორმაციებს მე ვფლობდი, რაღაცას ზაზა ფლობდა, რაღაცას მირიანი ფლობდა, რაღაცას დათო ფლობდა, რაღაცას გიორგი ფლობდა და ესე დავიწყეთ წლების წინ ეს ამბავი და პირველ რიგში რაც მინდა აღვნიშნო, ეს არის ბუშათვისებები ძაღლის, ეს არის ნომერ პირველი ჩვენთვის, რისთვისაც ეს ძაღლი შეიქმნა და ადრეც ვთქვი და განვიმეორდები, რომ ძაღლი, ქართული მეცხვარე ძაღლი გეოგრაფიული მდებარეობის, შესასრულებელი სამუშაოების და მწყემსის მცირედი ჩარევით შეიქმნა. ოღონდ ეს გადარჩევა და გამრავლება ხდებოდა საუკუნეების მანძილზე. მოკლედ, ჩვენ ძაღლისადმი სიყვარული ყველას სათითაოდ გაგვაჩნია და ეს ბავშვობიდან მოდის ეს ყველაფერი. გვყავდა ჩვენი ძაღლები, სხვადასხვანაირი ძაღლები გვყავდა და რაღაც პერიოდში შევატყვეთ, რომ ამ ძველი ფოტომასალებიდან იგი ყველა თავის მხრივ რაღაცას აკვირდებოდა და ფიქრობდა, რომ ის ძველი ძაღლები, რომელიც ჩვენ მამაპაპამ მრავალი საუკუნოვანი შრომის შედეგად შექმნა, რაღაც სახეცვლილებით მოვიდა ჩვენამდე და. მერე ისე მოხდა, რომ ამ ძაღლის სიყვარულის გამო ვსაუბრობდით ინტერნეტში, ერთმანეთში, ზოგი ვიცნობდით პირადად, ზოგი არ ვიცნობდით და დავიწყეთ კვლევა-ძიება. გავაკეთეთ რაღაც პატარ-პატარა ექსპედიციები ჩვენი ძალებით, მოვიარეთ უამრავი ფარები, საბედნიეროდ ძალიან კარგი ძაღლები ვნახეთ. მოკლედ ესე შევიკრიბეთ და ჩამოვაყალიბეთ, გადავწყვიტეთ გაგავკეთებინა Facebook გვერდი. იმისათვის, რომ ადამიანებს შეძლებოდათ ინფორმაციების მოწოდება. მერე გამოვიკვლიეთ შესაძლებლობის და გვარად ამ ცხვარში ყოფილი ძაღლების წარმომავლობა. სასწაულებს აკეთებენ ისეთი გონებრივი და ფიზიკური შესაძლებლობების გამოვლინა შეუძლიათ ქართულ მეცხვარე ძაღლს. როგორ განვითარდა თქვენი ამ საინიციატივო ჯგუფის ჩამოყალიბების შემდეგ, აი თქვენი სამუშაო სტრატეგიები როგორ გაანაწილეთ? იცით რა არის, ნელ-ნელა ისახებოდა ეგ გეგმები უკვე ნელ-ნელა გავერკვიეთ ზოგადად არსებულ პრობლემაში, იმაში, რომ ნუ დავიწყებ იმით, რომ 90-იან წლებში ამ ჯიშის პოპულაცია, საკმაოდ დიდი პოპულაცია არსებობდა ყაზბეგის რაიონში, რომელიც შემდგომ ასევე კულტურული გამრავლების შედეგად შეერია სხვა ჯიშებს. და ფაქტიურად დღეს ფაქტიურად დაკარგულია ეგ პოპულაცია და ნუ აი ერთეულებს პოულობთ. ეხლა ვეძებთ, აი ზვიადი იქედან არის წარმოშობით ყაზბეგის რაიონიდან. ნუ ჩვენც გვაქვს კავშირი, მე ბავშვობიდან დაინტერესებული ვიყავი ამ ჯიშით და ყაზბეგში ხშირად ჩავდიოდი და მოკლედ აი ამ პრობლემამ მოგვცა სხვადასხვა მიმართულებები. თუშეთისკენ წამოვედით, კახეთში ვეძებდით ამ ძაღლებს. ნუ ძირითადად ეხლა ჩვენ ამ მომენტამდე აი ამ ექსპედიციებით ვიყავით დაკავებული, რომ გამოგვევლინა სუფთა ჯიშის მუშა ძაღლები და ნუ შემდეგ შესაბამისად ამ პრობლემებიდან გამომდინარე, ეხლა ვცდილობთ დავაკავშიროთ ფარები, მეცხვარეები ერთმანეთს. ვცდილობთ, რომ ავიღოთ ერთი ფარიდან, სადაც უფრო უკეთესი ძაღლები ყავთ, ეს ძაღლები და იმ ხროვაში ჩავსვათ, სადაც დაუშვათ ნაკლებობაა ამ ძაღლების. ლეკვები ამ ყავს დაუშვათ ერთი ფარიდან, ვნერგავთ მეორეში. ნუ ჯერჯერობით ჩვენი მუშაობა აქ მიმართულებით მიდის. გაჩუქებული გვყავს სადღაც 300 ლეკვი დაახლოებით. ეგრე არ არის? ხო, და 300 გადაცდა. ასევე შემოგვიერთდნენ აი ამ პროცესში მეცხვარეები, ჩვენ შევხვდით ამ დღეებში აი ეს ნეკერაულები, ბუქვაიძეები, ნუ რამოდენიმე ადამიანია, ვინც ძალიან დაინტერესებულია, ენთუზიაზმით არიან სავსე და გვეხმარებიან ამ საქმეში, ნუ ფაქტიურად მათ კისერზე გადადის ეს ამბავი, ისინი ამრავლებენ ამ ძაღლებს და ნუ ჩვენ ვეხმარებით, რომ შერევა მოხდეს, ინბრიდინგი არ მოხდეს ამ ძაღლების და აი ჯერჯერობით მაგ დონეზე ვართ. ეხლა ნუ აი მომავალში ეხლა ვფიქრობთ შემდგომში, რომ იქნებ ძაღლსაშენიც გაკეთდეს, ინვესტორს ვეძებთ და ნუ რა ვიცი, ესე მივყვებით ამ საქმეს ნელ-ნელა. თქვენი სახსრებით აკეთებთ ამ ყველაფერს, ხო? დადო, თქვენ უშუალოდ გაქვთ შეხება ცხვართან, თუში ხართ, გაქვთ დიდი გამოცდილება მთაში ცხოვრების და ძაღლის როლი რა არის მეცხვარეობაში და კონკრეტულად რატომ გახდა ამდენად საინტერესო თქვენთვის უშუალოდ ეს ქართული ჯიში მეცხვარის? იმიტომ რომ ხვდებით სხვა ჯიშებსაც, ხო? ბუნებრივია ცხვარში. კი. ხვდებით სხვა ჯიშებსაც, სხვა მეცხვარე ძაღლები არსებობს სხვადასხვა ქვეყნებში, მაგრამ ჩვენ ძაღლზე ვისაუბროთ. იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან დიდი როლი აქვს მარტო ცხვრის მოვლა, პატრონობა ან ნადირისგან დაცვა არ არის. ძალიან ბევრი შემთხვევა იყო, აი ჩემი ასაკის ბიჭი, აი იმ სახლში ცხოვრობდა რა, აი მეორე სახლში. მამამისი იყო კომუნისტების პერიოდში მეცხვარეობის ბრიგადირი. ხო და ეს ჩემ ხელა ბიჭი, ერთად ვიზრდებოდით, მეგობრობდით, ძმაკაცობდით და ცხვარში იყო, ეს პერიოდი იყო, ცხვარს პარსავდნენ მწყემსები, ყველა დაკავებული იყო და ეს ეხმარებოდა საძოვარზე ყავდა და ეს დანარჩენი ცხვარი. მოხდა ესე, რომ ძაღლები ყავდათ, კარგი ძაღლები ყავდათ ძალიან და ერთ-ერთი ძაღლი, რომელიც თვითონ გაზარდა, ეს ყავდა თან. რაღაცა იმაზე ფეხი დაუცურდა და გადავარდა. რო გადავარდა ეს თავი დაარტყა და გაითიშა და ფიშიანი მონაკვეთია. რო გონება რო დაკარგა და დაეცა, ამ იმაზე გამოცურდა და დაბლა არის ერთი 100 150 მეტრიანი ქანჩახი რა და ამ ქანჩახისკენ მიდიოდა. ამ ძაღლმა რო დაინახა, წავიდა და დაიწყო თხრა რა. ვერ გააჩერა რა, ვერ მოასწრო ეტყობა მეორე მესამე. ეს ნახეს მერე უკვე, რომ რამოდენიმე ადგილზე ქონდა მცდელობა ამ ძაღლს, რომ ეს თათებით გამოეთხარა და გაეჩერებინა, რომ ქანჩახს ვერ გადავარდნილიყო. და ზედ ქანჩახის პირზე მოახერხა გააჩერა. მაგრამ სახეზე მარტო გონი არ ქონდა დაკარგული, ჭრილობები ქონდა, სისხლი დიოდა და სულ ქონდა მოსუფთავებული და ლოკავდა რომ აზრზე მოეყვანა, მაგრამ ვერ მოყავდა აზრზე. მერე დაიწყო უკვე სირბილი თურმე და ყეფა რა, რომ აგებინებდა, რომ ჩასულიყვნენ და მიეხედათ რა. იმდენი იწვალა, იმდენი სანამ ყურადღება არ მიიქცია და არ მიიყვანა და არ გადაარჩინა რა. ძალიან დიდი გონი უნდა ამას, ეს ადამიანებიც კი ვერ ახერხებენ ზოგჯერ ესეთ რაღაცას, რომ ადამიანმა ადამიანს გაუკეთოს და როცა მეცხვარე ძაღლი ამხელა რაღაცას აკეთებს, ამხელა ერთგულებას იჩენს და ამხელა სიყვარული გააჩნია, ეს უკვე ჩვენზეც არის, რომ ანალოგიურად უკვე ჩვენც ამ სიყვარულით ვუპასუხოთ და მართლა ვიზრუნოთ მათზე. ყოფილა შემთხვევები, რომ ბოდიში რომ შეგოტყვიდნენ, ჩამორჩენილი ცხვარი თვეობით შეუნახიათ ტყეში. აი კონკრეტულად აქ თუშეთში. ერთ ძაღლს და დაუცვია ნადირისგან, მე ჩემი თვალით მაქვს ნანახი, აი საშინლად დაგლეჯილი ძაღლი, აი სულ ნაწიბურად იყო ის ძაღლი ქცეული, სადღაც ალვანში, ქარბუქში მოყოლილა ფარა, რამოდენიმე ცხვარი ჩამორჩენილა და უკანა გზაზე შემოდგომაზე რომ ამოიარეს, ის ძაღლიც იპოვეს და ის ცხვრებიც. ერთო ჩემო, გამორიცხულია რომ მიატოვოს, ხო? იმდენად ერთგულია. მოკვდება და არ მიატოვებს. ვა. გიორგი, უნდა გადმოვინაცვლო შენთან. გიორგის ჩვენი მაყურებელი იცნობს უკვე და გიორგის დამსახურებაა, რომ დღეს ვართ აქ და ეს საოცარი ადამიანები გავიცანით და თუშეთი გავიცანით, თუშური ტრადიციები გავიცანით, თუში ხალხი გავიცანით და ჩვენთვის რაღაცა ერთგვარად ხელშესახები გახდა ეს უნიკალური კულტურა, არ ვიცი, ადათ-წესები, ტრადიციები, მასპინძლობა, ურთიერთობები, რაც აქ არის, მთაში არის. და მადლობა გიორგი ამისთვის. ჩვენი გადაცემის შემდეგ უკვე დავკავშირდით ამ ჯგუფთან და მოვახერხეთ აქ ჩამოსვლა. როგორ აღმოაჩინე ეს ადამიანები, როგორ შეუერთდი ამ ჯგუფს, მაინტერესებს და როგორ გაიღვიძა შენში ნელ-ნელა იმ სურვილმა, როგორც ეს ადამიანები დღეს ცდილობენ შეიტანონ წვლილი მეცხვარე ძაღლის პოპულაციის გადარჩენაში და პოპულარიზაციაში, შენც უკვე აქტიურად ხარ ჩართული ამ ამბავში, როგორც ვიცი. მოგესალმებით ვერონიკ, მივესალმები თქვენს მაყურებელს. როგორც დაგვკვირდით წინა სიუჟეტში, რომელიც იმერულ ცხვარს ეხებოდა, მგონი შევასრულეთ სიტყვა და კი. შემდეგი საკითხი ნამდვილად იყო ეს მუშა ძაღლები, ქართული ცხვრის მუშა ძაღლები. ანუ ჩვენთანაც შევეხეთ იქ რეპორტაჟის დროს გარკვეულ საკითხებს, ძაღლებიც ვნახეთ იქ. ის ძაღლები ზუსტად ამ ჯგუფის დამსახურებით არის, ის ლეკვები ჩემთან და შემდეგ ჩემთან გაიზარდა. აი, როდესაც მეცხვარეობის საკითხს მივადექით და უშუალოდ აი ამ პროცესში გადავერთეთ, მაშინაც მყავდა სხვა ძაღლები, რომლებიც ჩვენთან ფერმაში იყო და ვატყობდი, რომ აი ეს თვისებები იმდენად მყარად არ იჯდა მათში. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან დიდი ხანი ვეძებე და ფინანსებიც ბევრი დაჯდა იმ ლეკვების მოყვანა თავის დროს. ჯგუფის წევრებს ფაქტიურად ვიცნობდი უკვე ბავშვობიდან, იმიტომ რომ იქ როდესაც ეს დისტანციურად, თუმცა პირადად არა, ეს იყო ერთ-ერთი ჯგუფი იყო, ერთი სიმბა ჯი ესეთი საიტი იყო, მაშინ Facebook-იც არ იყო, არც ესეთი ჩატები იყო მარტო რა, ესეთი სოციალური ქსელები არ იყო ესე აქტიური. და იმ ჯგუფიდან ვიცნობდით, იქ შეხება გვქონდა, უბრალოდ მხოლოდ ესე რომ ვთქვა დამატებითი სახელები გვეწერა, იქ მეტი არაფერი არ იყო იდენტიფიცირებული და ესე მერე როცა შევხვდით, მერე ვთქვით, რომ აი ვის რა ეწერა იქ, იმით ხვდებოდით ვინ ვინ იყო. დიდი ხნის წინ მოდის ესე რომ ვთქვათ ეს საკითხები, ნუ აკვირდებოდი, უყურებდი ყოველთვის. და რა მინდა აღვნიშნო, აი პრაქტიკულმა შეხედულებებმა დამანახა ის, რომ აი ძაღლები იმ ფუნქციას ისე ვერ ასრულებდნენ, რაც მე მჭირდებოდა და რაც სხვა სჭირდებოდა პირველ რიგში. ჩემი საჭიროებიდან დიდად არ გამომდინარეობს, საერთოდაც ესე არის, რომ მწყემს პირდაპირ მოთხოვნები არ აქვს, აი ფუნქცია რაც აქვს ძაღლს, იმას გენეტიკურად უნდა მოყვებოდეს და ასრულებდეს მის საქმიანობას. ჯგუფის დამსახურებით ეს საჩუქარი მივიღე, ესე რომ ვთქვათ, ლეკვების სახით პირველი ეტაპი. მაშინ ერთი ძუ და ერთი ხვადი იყო და დაახლოებით 8-9 თვის ასაკიდან ძაღლებმა ისეთი რაღაცეები გამოავლინეს, რომ ცოტა შეიძლება დაუჯერებელიც იყოს მაყურებლისთვის, მაყურებლისთვის ჩვენ დაუჯერებელი ამბები. ხო, აი ამ საკითხსაც მინდა შევეხო ეხლა ჩვენს რეპორტაჟის განმავლობაში, ეხლა რაც გადავიღეთ მეცხვარეებთანაც, შეიძლება იყოს საკითხები, რომლებსაც. ვერ ჩაწვდეს ბოლომდე მაყურებელი იქედან გამომდინარე, რომ თუ ცხვარში არ ყოფილხარ, არ დაკვირვები ხარ იქ სამუშაო პირობებს, ძნელია აღიქვა, ზოგიერთ რაღაცა შეიძლება ლეგენდადაც მოგეჩვენოს, რაღაც დაუჯერებელი იყოს, თუმცა ეს რეალობაა, ესე ხდება. ცოტა რთულია დასაჯერებლად, თუმცა ფაქტი ჯიუტია, ესე რომ ვთქვათ. ნუ ჩვენ შემთხვევაშიც აი იმ ლეკვების აღზრდის პროცესში ამ ყველაფერს ვაკვირდებოდი და აქეთ ვსწავლობდი, არა იქეთ რაიმე ძახს არ ჭირდებოდა სწავლება, არამედ აქეთ ვსწავლობდი თუ რას როგორ ასრულებდა, რას როგორ აკეთებდა და რამდენად ინტელექტუალი იყო ფაქტიურად ეს ძაღლები იმ კუთხით, რომ რა როგორ შეესრულებინა თვითონ ჩემზე უკეთესად იცოდნენ და მთავარი კმაყოფილება ეს იყო მწყემსის ჩვენს ფერმაში, რომ ესე რომ ვთქვათ, შედარებით მშვიდი ძილი ქონდა. ღამის განმავლობაში, დღის განმავლობაშიც კი, იმიტომ რომ ჩვენი ძაღლები, ესე რომ ვთქვათ, ჩვენი მეცხვარეობის ნაწილი ბევრად განსხვავდება თუშეთში, ყაზბეგში და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ცხვრის ჯიშია განსხვავებული და სხვანაირი, ესე რომ ვთქვათ, მოვლის პირობებია რა. შემიძლია აღვნიშნო, რომ ფაქტიურად დანაკარგი არ ქონია ამ 5 წლის განმავლობაში ერთი ბატკანის და ცხრისიც კი. სულ უფრო და უფრო ის აღფრთოვანებული ვარ, რაც უფრო მეტს ვისმენ და განსაკუთრებით აი საოცრებები ვნახე, ხალხნო ვერ გაჩვენებთ ამ კადრებს. ზვიადს აქვს, რა ვიცი, მთელი ფოტო არქივი და მასალა, ანუ ყველას სათითაოდ აქვს ეგ არქივი. ხო, არა, მე ზვიადი მაჩვენებს ხოლმე რაღაც. ზოგი ძალიან ისეთი ვარდანები. ძალიან საშიში არსებაა მაინც ის შეიძლება ითქვას, თუ არ ხარ მისი ახლობელი და თუ არ არის შენთან შეგუებული, ხო? და თქვენ მაინც რაღაც ყველგან სადაც მივედით, ძალიან თამამი ხართ, ისე არ უშინდებით ხოლმე და თითქოს მგონია, რომ რაღაც ისინი კოდური სიტყვები იცით რა უნდა დაუძახოთ და უთხრათ მაუგლი. მთელი ამბავი, ხო? ხო და ეგ ამბავი როგორ ხდება, როგორ გამოიმუშავება? როგორ ხდება და ეხლა ბავშვობიდან როგორც გითხარით, ყველას ძაღლები გვყავდა და ფსიქოლოგიას ვიცნობთ ამ ძაღლების რა და მე ეს ჩვენი სითამამე გარედან შეიძლება მარტო სითამამე ჩანს, მაგრამ იქ რაღაც ცოდნებზეა დამყარებული რა, ეხლა მთლად არ ვრისკავთ ეგრე. მესმის კი. ხდება ისეთებიც, რომ არ ვიცი, აი, როგორც კი დამიუდგე არ არსებობს. მაგრამ უნდობლობა ყველას აქვს. აი ეხლაც რო ვიყავით, ხო ნახეთ, თითქოს მშვიდი ძაღლები იყვნენ, მაგრამ სულ მეთვალყურეობის ქვეშ ვყავდით და ახლოს არც ერთი არ მოდიოდა. აი მივიწიეთ ცოტა, იქ იცნობდნენ იმ ხალხს, ვისთან ერთადაც ვიყავით და იმათ გამო თავს იკავებდნენ, გადაინაცვლეს, მაგრამ ისეთ ადგილზე ჯდებიან, რომ მეთვალყურეობა არ მოაკლოს. აი თითქოს როგორ იყო, ახლა ჩემთვის პირველი გამოცდილება იყო ესე პირდაპირ. აი ისე წევს თითქოს მოდუნებული ან ძინავს, საერთოდ არ გიყურებს და ამ დროს აი ერთი პატარა მოძრაობა და აბსოლუტურად ყველაფერს აკონტროლებს. თან აუცილებლად. ძალიან სტრატეგიულად აქვთ, როგორც ამიხსნეს, ის ადგილები განაწილებული, სადაც განლაგდებიან და უნდა აკონტროლებდეს ყველაფერს გარშემო, ყველა მოძრაობას. ზაზა, ის როგორ ხდება, მაინტერესებს, აი როგორ ხვდებით, რომ ეს არის წმინდა ჯიში? ექსტერიერით ძირითადად, ექსტერიერით და ნუ მერე უკვე გამოკითხვას ვაწარმოებთ კონტაქტში რო შევდივართ მწყემსებთან, რომ რა მუშა თვისებები აქვს. ეხლა საქმე იმაშია, რომ ეს ჯიშები საკმაოდ ახლოს არიან ერთმანეთთან, თუნდაც ის საბჭოთა კავშირის დროს გამოყვანილი კავკასიური ნაგაზიც იგივე ამ ჯიშიდან არის გამოყვანილი და ესენი ახლოს არიან, იგივე შუააზიური ნაგაზია, ეს თურქული კანგალი, ესენი ძალიან ახლოს მდგომი ჯიშები არიან და ხშირად გარეგნობაში გადაფარვები ხდება. და მით უმეტეს განსაკუთრებით მუშა ხაზების. ეხლა ჩვენ გვაქვს ურთიერთობა სხვა ჯგუფებთან, იგივე შუა აზიელებთან, ნუ თავს ვადევნებთ, იმათაც აქვთ ჯგუფები, დებენ ამ სურათებს, ვიდეოებს, ეს Facebook ჯგუფები და იქ ვხედავთ იგივე ტიპის ძაღლებს. ეხლა ეს თვალის მიჩვევაც არის, ეხლა ამდენი წელი რომ შენ თვითონ ამრავლებ და ამას უყურებ, თვალი იმდენად მიჩვეული მაქვს, რომ ეხლა მე იმის ანალიზი არ გვჭირდება ჩვენ, რომ დავუშვათ, აბა ეს რაღაცა ესეთი დეტალური ანალიზი, უცბად როგორც კი თვალში გვხვდება, ხვდებით რა არის და უკვე აღარ ვცდებით. აი თქვენ რო თქვით, რომ ეგ მოდუნებული წევსო, იცით რატომ არის ეგრე? ძალიან დიდი ფიზიკური დატვირთვა უწევს მას მთელი ცხოვრების განმავლობაში და მაქსიმალურად ცდილობს, რომ ენერგია დაზოგოს. იმ მომენტისთვის, რომ როდესაც მოუწევს მუშაობა და როდესაც რეალური საფრთხე გაჩნდება და იმათ ძალიან კარგად იციან, რომ ჩვენ არ ვართ რეალური საფრთხე, როცა იქ მივდივართ. მაგრამ მაინც ყურადღებას გვაქცევენ. ამიტომ ისე აქტიურად არ მუშაობენ, თორე აბა ეხლა ეგ რომ მგელი მოვიდეს, იმას დაძახებით და სიტყვით მწყემსი ვეღარ გააჩერებს უკვე. მოერევა მგელს? კი, მოერევა. ნუ ეხლა ეს ზომიდან, იცით რა არის, მგელს ვერ მოკლავს, მგელი გაექცევა ერთი ერთზე, რომ სადმე შეხვდნენ ერთმანეთს. თუ დაიჭირეს ახლოს ფარასთან, შეეცდებიან რომ მოკლან, მაგრამ ესენიც თავს ზოგავენ, ესენიც დაღლილები არიან, სულ მუშაობა უწევთ და ნუ ხშირად გაურბით. დანიშნულება სულ სხვა რამეა, შეინარჩუნოს ცხვარი და არ არის ის, რომ მგელზე ინადიროს, ხო? ეს არ არის მისი ფუნქცია. ფუნქცია არის, რომ ცხვარი შეინარჩუნოს, რა ფორმით და როგორ მოახერხებს, ეს არის ზუსტად მის ინტელექტზე დამოკიდებული. მგელი იქნება და თუ იქნება ადამიანი იქნება, თუ დრონი იქნება, არ ვიცი, ყველაფერს გაუმკლავდება, ოღონდაც თავის ცხვარს არავინ შეეხოს, ხო? აი ეგ არის მთავარი. და ერთ-ერთი მთავარი თვისება ამ ძაღლის არის ის, რაც სხვა ჯიშის ძაღლებისგან, თუნდაც მეცხვარის, აი ევროპული მეცხვარეებისგან, როგორც არის გერმანული ნაგაზი და უშვათ ბელგიური ნაგაზი და ასე შემდეგ, გამოარჩევთ ის, რომ დამოუკიდებელი აზროვნების უნარი გააჩნია. არ არის დამოკიდებული და საერთოდ არ უყურებს რა ბრძანებას მისცემს მას ადამიანი. არ ჭირდება ეს. მუშაობს აბსოლუტურად დამოუკიდებლად და თავის საქმეს დამოუკიდებლად აკეთებს. ეს ჩვენი ლანდშაფტიდან გამომდინარეც არის და იმიტომაც აქვს ეს საუკუნეების განმავლობაში ეს თვისება ჩამოყალიბებული, რომ ხშირად კონტაქტი არ ხდება მეცხვარესა და ძაღლს შორის. ფარა ისე იშლება ხშირად აი აქ ამ გორების გამო, რომ ვიზუალური კონტაქტი შეიძლება არ არსებობდეს და ისე მოუწიოს ამას ნადირთან ბრძოლა და ამიტომ მას არა აქვს იმის საშუალება, რომ მუდმივ კონტაქტში იყვნენ და ესე უყურებდეს და ელოდებოდეს ბრძანებას, რომ ან დაიცავი და დაესხი თავს და უშუალოდ და ასე შემდეგ. ის თვითონ იღებს თავის გადაწყვეტილებას, მუშაობს, ზუსტად ანაწილებენ, აი რამდენი ძაღლიც არის ფარაში, ხო იციან თვითონ. აი პერიმეტრს როგორ დაიჭერენ, იციან და უშუალოდ ორი წავა შეტევაზე დანარჩენები დარჩებიან. თუ მეტი რესურსი აქვთ, მეტი გაყვება. უნდა იყოს გაწონასწორებული, მშვიდი. ზუსტად იმიტომაც არის, რომ ხო ჩვენ რო უფრო ესე თამამად ვიქცევით, იმიტომ ვიქცევით, რომ ვიცით, რომ ესენი ესეთები არიან და საფრთხის არარსებობის შემთხვევაში ტყუილ აგრესიას არ ამჟღავნებენ. დათო, თუშეთში რა ხდება მეცხვარეობაზე, როგორ ვითარდება, როგორ მიდის და ძირითადად მეცხვარე ყავთ თუ არის სხვა ჯიშის ძაღლებიც? თუშეთში ძირითადად მეცხვარე ძაღლები ყავთ, ძველი რაც მამაობიდან მოყვებათ, მაგრამ მოხდა ისეთი შემთხვევებიც, როცა შემოუყვანეს მეცხვარეებს და ზოგიერთ დააჯერეს, რომ ეს უკეთესი იყო. მაგრამ მერე პროცესში თვითონ მწყემსი და მეცხვარე მიხვდა, რომ სხვა არის რა, სულ სხვადასხვაა და მუშაობაში ვერ ამართლებს ახალი შეყვანილი ძაღლები და ის რაც ძველი ყავდა, ისევ იმას იბრუნებენ. ელემენტარული ასობით კილომეტრს გადიან ჩვენი ძაღლები გაზაფხულზეც და შემოდგომითაც, როცა ზაფხულის საძოვრებზე მოდიან გაზაფხულზე და მერე ზამთრის საძოვრებზე და რთული პირობების გავლა უწევთ იმ პერიოდში, გაზაფხული იქნება თუ შემოდგომა, იქ სიცივეც, თოვლიც, ყინვაც, მანძილიც, შიმშილიც და ამ დროს თავის ფუნქციაც უნდა შეასრულოს ამ ძაღლმა და ის რომელიც ცადეს, რომ თითქოს ის უნდა იყოს ქართული და ის არის ქართული და ის უნდა გაამრავლონ, ამ ძაღლებმა ზუსტად ეს პროცესი ვერ გაიარეს თვითონ და ბუნებრივად თვითონ ჩამოცილნენ ცხვარს. და მწყემსს ისევ მოუწია, რომ ძაღლის გარეშე არ დარჩენილიყო, ისევ ის ძველი სისხლი, ანუ რაც ქართულია რეალურად და რაც ჩვენი მეცხვარე ძაღლია, ისევ ის აღადგინეს და შესახებ. და ერთ-ერთი პირველებიც საქართველოში აი ეს მომთაბარეობა დიდ დისტანციაზე ცხვრის გადარაკვებში ფიქსირდებიან, აღწერილი არიან თუშეთ. შესაბამისად, მეცხვარეობა ცალკე არ არსებობს ესე, რომ მარტო მცხვარი გყავდეს, ამ მცხვარს სჭირდება მწყემსიც, ამ მცხვარს სჭირდება დამცველიც და დამცველად მოგვევლინა ძაღლი. ანუ როცა იწყებს, როცა ვლაპარაკობთ მეცხვარეობაზე, რა სიღრმეებზეც არ უნდა ჩავიდეთ, იქვე იგულისხმება მეცხვარე ძაღლიც და ასევე ცხენიც. მეცხვარეობა ამ სამი ცხოველისგან შედგება ცხვარი, ცხენი და ძაღლი. იმიტომ რომ ამ დისტანციაზე გადაადგილების დროს მწყემსი ამ ტვირთს, ამ გზაზე საჭმელი ჭირდება, დასაძინებელი ჭირდება, ცხვრის მოვლის საშუალებები ჭირდება, უამრავი ტვირთია, ხო? ამ ტვირთს მარტო მწყემსი ხო ვერ გადააადგილებს, ამისთვის ცხენია საჭირო. ამ ცხვარს დაცვა ჭირდება ნადირისგან, ამას ძაღლი ითვისებს და ამის ორგანიზატორი ხდება ადამიანი მარტო. დანარჩენს აკეთებენ ერთმანეთისთვის ეს სამი შინაური ჩვენი მეგობარი ცხოველი. ამიტომ ჰქვია ქართული მეცხვარე ძაღლი. ამის კიდე ერთი უნიკალური თვისება ისაა, რომ ძალიან ეწეპება ერთ ადამიანს და მთელი ცხოვრება მისი ერთგულვით რჩება. შეიძლება პატრონი შეიცვალოს. აი სამ-ოთხ თვემდე ვინც გაზდის, იმისი რჩება ბოლომდე. თუ კი კარგი ურთიერთობა აქვს და 10 წლისა შეხვდეს და იმ პატრონს უარყოფს, რომელსაც 9 წელი, რომელთანაც 9 წელი ცხოვრობდა და ამის მხარეს დადგება. აი ეგ თვისება გააჩნია კიდე და ნუ ხშირად ეხა ობიექტების დასავად რუსებმაც იმიტომ გამოიყვანეს ეს კავკასიური ნაგაზი, რომ ეგ პრობლემა ჰქონდათ. როდესაც აი ჯარში ელემენტარულად მონაცვლეობა ხდებოდა აი გაწვეულების, იმათ კმენდნენ მერე იმ ახალი რომ მოდიოდა მომვლელი და მაგიტო შეაჯვარეს სხვა ჯიშებზე, რომ აი ეს ერთგულების მომენტი მოეხსნათ და გაწვრთნადი გამხდარიყო ეს კავკასიური ნაგაზი. ეს არის ძალიან ერთგული, ეწეპება იმ ფარას, იმაზეა, აი ეს უყვარს ის პატრონი ძალიან მისი ერთგულია და იმ ტერიტორიის და იმ ფარის ერთგულია და შეიძლება თამამად ითქვას, რომ მსოფლიოში საუკეთესო ჯიშია ზუსტად მეცხვარეობისთვის. და განსაკუთრებით სადაც მომთაბარეობა მიდის, აი ისე მაგ სტილის მეცხვარეობისთვის. და ხშირად ეშლებათ ხოლმე, მეც ვაღიარებ რომ მქონდა ეს არასწორი ისა წარმოდგენა, ეს ქართული ჯიში ეშლებათ ხშირად კავკასიურ ნაგაზში. ნუ გვანან ეხლა ერთმანეთს, აქედან არის გამოყვანილი ამ სადღაც 60% სიცხლის აქედან აქვს. ანუ ქართული ნაგაზები, ხო, ქართული მეცხვარე გაიყვანეს და აჯვარეს რაღაც სხვადასხვა ჯიშებზე და გამოიყვანეს საბოლოო ჯამში კავკასიური ნაგაზი. ზოგადად თავიდანვე რომ წაიყვანეს, ეს ესეთი იყო ქართულად კრასნაია ზვეზდა, ესეთი ზაღსაშენი წითელი ვარსკვლავი, მაზოვერი იყო ესეთი მეცნიერი, სხვათა შორის სელექციონერი, კინოლოგი და სხვათა შორის ძალიან მცოდნე კაცი იყო, მაგას ვერ უარყოფ და მას დაევალა საბჭოთა მცველი ძაღლის გამოყვანა, რომელიც კონკურენციას გაუწევდა და აჯობებდა დასავლურ ანალოგებს. მაგიტო გვანან ერთმანეთს, ანუ ვიზუალურად ეხლა თუ ხო თუ თვალი არა გაქვს მიჩვეული და კარგად არ ერკვევი, რა თქმა უნდა გვანან ერთმანეთს. შუა აზიურიც, კავკასიურიც და ქართული. იცით რა, როგორ არ უნდა მოვტყუვდეთ? პირობითად აი ლეკვობის პერიოდში ხო ძალიან რთული გასარჩევი იქნება. და ეს ისა სოფლის მეურნეობაში ხო არის ნერგებზე ეს რა, მოიტანენ ერთ ჯიშს, მერე სულ სხვა რაღაცა არ გაამართლებს და კი, კი. ამ ამბავში როგორ იზღვევენ თავს თუნდაც? ან მცოდნე ადამიანს უნდა მიმართოთ, ან უნდა ენდობოდეთ იმას, ვისგანაც აპირებთ ამ ძაღლის შეძენას. სხვა შანსი არ არის ხო? ხო, თქვენ ვერ გაარჩევთ. აი სწორედ ეგ არის სწორი მიდგომა რა, ჩვენი მიდგომა ესე რომ ვთქვათ, რომ განსხვავებით დავუშვათ კავკასიური ნაგაზისა და სხვა ძაღლების, რომლებიც ჩვენთანაც გავრცელებულია. გადარჩევის პრინციპები არის მუშა თვისებებისა და გარკვეული ექსტერიერის გარკვეული ჩარჩოების მიხედვით რა. ეს არის მთავარი პრინციპი, რომ მუშა თვისებები, ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. ესე მოვიდა ეს ჯიში ზოგადად აქამდე, ხო? ჩვენი წინაპრებმა გადაარჩიეს იმ მუშა თვისებებით, რომ ძაღლი რომელიც ვერ იმუშაებდა, სხვაში ის არავის არ ჭირდებოდა. მეცხვარისთვის იყო ტვირთი, ტყუილად უნდა ეჭმია, ხარჯი იყო. შესაბამისად ინახავდა ისეთ ძაღლებს, რომელიც საქმე შეადგებოდა და ეს იყო მიდგომა ყველაზე სწორი, რაც დღემდე მოვიდა და უნდა გავაგრძელოთ ალბათ ამ პრინციპით მუშაობა. და ეს კავკასიური, რახან ამ თემას ვეხევით, ორი სიტყვით მეც ვიტყვი ჩემ აზრს. კავკასიური ნაგაზი სუფთა ქართული რო იძახიან, ცოტა ხმამაღალი ნათქვამია, იმიტომ რომ ამ მაზოვერმა და სხვადასხვა მეცნიერებმა მარტო საქართველოდან არ წაიყვანეს ის ძაღლები ამ თავისი სელექციისთვის. მთელი კავკასიიდან გაიყვანეს, არასწორი ინფორმაცია აქვს ჩვენ საზოგადოებას, რომ გინდა თუ არა მარტო საქართველოდან, არა, მთლიან კავკასიის რეგიონი შემოიარა. დღეს რო იძახიან, აი მოსკოვიდან ჩამოიყვანეს სუფთა კავკასიური და ეს არის ქართული და ამას ამტკიცებენ, ეს არ არის სწორი მიდგომა და არ არის ახ მარტო მე რამდენჯერ და სად არ გამიგია ეგეთი ისა. ქართული აბა მაშ სად არისო და ზუსტად ცხვარშია ქართული. ქართული საქართველოში. ქართული არის საქართველოში და ზუსტად ცხვარშია ქართული. მეცხვარეობა იკლებს, ეს რეალური სტატისტიკაა. თქვენც ესაუბრეთ მეცხვარეებს და თვითონაც მოგიყვნენ ამ ამბავს. აქ ბევრი პრობლემაა და ცხვრის გარეშე ეს ჯიში ვერ იარსებებს. ანუ ძირითადი ბირთვი მაინც ცხვარში უნდა იყოს, რომ ამით მუშა თვისებები გამოვავლინოთ და ისე გავამრავლოთ. და ეხლა სახლში ეს ძაღლი ამ თვისებებს არ ავლენს და ძირითადად იმიტომაც გადაჯიშდნენ ეს ჯიშები კულტურული გამრავლების შედეგად ხდებოდა ამ ჯიშების ხასიათის ცვლილება და ეგ არ გვინდა, ჩვენ გვინდა რომ ეს რაღაცა პირვანდელი სახით შევინარჩუნოთ. და ამიტომ ჯერ ჩვენ ძაღლებს ვერ გავყიდით. ანუ ჩვენი ჯგუფიდან და ჩვენი ჯგუფის დახმარებით ეგეთი რამე ვერ მოხდება. და პირველ რიგში ვაკმაყოფილებთ იმ ხალხს, ვისაც აი თუ კი ვინმეს დასავლეთ საქართველოში მაგალითად საქონელი ყავს და უნდა, იმას მივაწვდით. ოღონდ უსასყიდლოდ. აი ვისთვისაც საჭიროება არის და ჩვენ შევაფასებთ, რომ მას რეალურად ფუნქციურად ჭირდება ეს ძაღლი, აქ ჩუქდება ლეკვები და შესაბამისად მივაწვდით. ანუ თქვენ არანაირი კომერციული ინტერესი ამ საქმეში არ გაქვთ, როგორც მიხედავ, სრულად ენთუზიასტები ხართ და არც არასდროს. ძაღლი ადამიანის ყველაზე ერთგული და ყველაზე ისეთი საყვარელი ცხოველია და ეს როგორ უნდა გაყიდო. იმდენი ძაღლია მართლა უსახლკაროდ და უპატრონოდ. ჩვენი მთავარი მოთხოვნა მაგ დროს არის სასყიდელი, ესე რომ ვთქვათ, არის ის, რომ სწორად მოუაროს, მიხედოს და სწორ გარემოში ყავდეს და შემდეგ გამრავლების ნაწილში უკვე ჩვენც ვიყოთ ჩართული. ჩვენც ისევე დაგვეხმაროს, როგორც ჩვენ მივაწოდეთ, ისე მან მოგვაწოდოს იქედან. ძაღლებზე გამახსენდა, ზოგი არის ეხლა მაგალითად ეხლა ხას ხო გახსოვს. კარგი იქნება ზოგადად რომ მოყვები დასაწყისიდან. ეს ერთ-ერთ გასვლაზე ვიყავ გასული და ნახე ძუ ძაღლი, აი დღე-დღეზე რო უნდა იმშობიაროს და მაგ დროს უკვე ფარას ვეღარ გაყვა, ან გაყვა რაღაც ნაწილზე და ვერ შეძლო და უკან მობრუნდა და მარტო ბინაზე არც საჭმელი, არც არაფერი რა. ავდექით და ერთი კვირა დავრბოდით იქ, მერე ვაჭმევდით რაღაცეები აქედან მარნეულში, აბა ყოველ თბილისიდან მარნეულში და მერე ბოლოს ისე მოხდა, რომ მოუძებნეთ კარგი პატრონი, რომელსაც აქვს ფერმა, არის მზრუნველი, ფარეხამ გააჩინა ლეკვები, ის ლეკვები დაიზარდნენ და აქედან რომ წავალ, ერთი ლეკვი უნდა წამოვიყვანო და ერთ კარგ ადამიანს უნდა მივცეთ საქმისთვის ისიც. ვა, რა მაგარია. ეს ჩვენ ჯგუფში ეს ისტორიას ვდებდით რა ნელ-ნელა და ეხლა ბოლოები სიმართლე გითხრათ ვეღარ ეს ლეკვების ამბავი და ისე ალბათ თქვენი გადაცემიდან გაიგებენ ჩვენი ჯგუფის წევრები, იმიტომ რომ კარგი პატრონის ხელში რომ მოვახვედრეთ, ეგ პოსტი დავდეთ და მერე ვეღარ დავდეთ რაღაც გარემოებების გამო რა. აი, რა ვიცი, მართლა ძალიან მიხარია რომ გაგიცანით. ძალიან მიხარია რომ ესეც ძალიან საინტერესო და ქმედით ნაბიჯებს დგამთ, იმიტომ რომ ეს ვიღაცას აუცილებლად უნდა გაეკეთებინა, მით უმეტეს მაშინ, როცა, როგორც ვთქვით, გადაშენების პირას არის უკვე და ხო, ძალიან ცოტაა დარჩენილი და ხელი შეწყობა თუ არ იქნება, ალბათ, რა ვიცი, ერთი 2 ათწლეულის განმავლობაში შეიძლება გაქრეს კიდეც და სხვა ჯიშებს შეერიოს და ასე შემდეგ. ეს საუბარი ალბათ საერთო ჯამში რაც ჩვენი მაყურებელი მოისმენს და ნახავს იქნება დაახლოებით 25 წუთი, მაგრამ იცოდეთ მეგობრებო, რომ ჩვენ სამჯერ მეტი ვილაპარაკეთ ამაზე და ბევრი საინტერესო ამბავი ვერ მოაღწია თქვენამდე, მაგრამ მე არ ვიცი, ყველას გირჩევდით, ჯერ აუცილებლად უნდა იმოგზაუროთ თუშეთში, აუცილებლად უნდა ნახოთ საკუთარი თვალით რა ხდება აქ, როგორ თანაცხოვრობენ ადამიანები აი ამ ძალიან საინტერესო არსებებთან ერთად, როგორი ურთიერთობა აქვთ, როგორ შეუძლიათ ერთმანეთს ელაპარაკონ, გააგებინონ, აგრძნობინონ და ერთ-ერთი მთავარი გმირები მთაში, მეცხვარეობაში არიან სწორედ ქართული ჯიშის მეცხვარე ძაღლები, რომლის გადარჩენისთვისაც სრულიად არ ვიცი, საკუთარი ენთუზიაზმით, აი სიყვარულით, პატრიოტიზმით შეგვიძლია აქ ვახსენოთ. აი ეს ადამიანები იბრძვიან და მათ უკან კიდე მეგობრები, რომლებიც დღეს ჩვენთან ერთად არ არიან, მაგრამ სამომავლოდ იმედი მაქვს მათაც გავიცნობთ და გავაცნობთ ჩვენს მაყურებელს. ამ ყველაფრის მიღმა რა კეთილ საქმეს აკეთებენ, ეს ადამიანები არიან უკვე ჩვენი ძალიან კარგი მეგობრები, ძალიან საინტერესო მოსაუბრეები და საუკეთესო მასპინძლები, ასეც ვიტყოდი. ძალიან დიდი მადლობა ამ გამოცდილებისთვის. წარმატებებს გისურვებთ, გემშვიდობებით თუშეთიდან, ჩვენ გავაგრძელებთ თქვენთვის საინტერესო თემებზე მუშაობას და ზუსტად ერთ კვირაში ისევ შევხვდებით ერთმანეთს დროებით.